სალამ მეგობრებო, უცებ ერთი ვიდეოს ჩაწერას მოვიფიქრე და ესეთი რაღაც მინდა გაჩვენო. ბევრს აქვს ესეთი ტიპის სპინინგები თუ ფიდერის ჯოხები, რომელსაც აქვს აი ეს ევა მატერია რა და ამ ევა მატერიას ჩვევია ესეთი დაზიანებები, აი ეხლა თუ გამოჩნდება ვიდეოში, აი ესეთი მიჭეჭყულივით რო არის რა და რავი რა ხერხი აღარ ვცადე, არ გამოდიოდა და წავიკითხე ერთი სტატია ინტერნეტში და გამოვცადე დღეს და საკმაოდ კარგი აღმოჩნდა. აი ეხლა გაჩვენებთ როგორ გავასწოროთ აი ეს მსგავსი დეფექტი ევა მატერიაზე. ამისთვის დაგვჭირდება მხოლოდ და მხოლოდ ჩაიდანი და უფრო სწორედ ჩაიდანის ორთქლის ნაკადი. ეხლა ჩავრთოთ, დაველოდოთ ადუღებას და აქედან ორთქლი რო წამოვა, ვნახოთ რა გამოვივა. აი ცოტა დარჩა, ეხლა უკვე მალე ადუღდება. აი ორთქლი უკვე წამოვიდა. ეხლა ესე მივუშვიროთ, ანუ ის ადგილი სადაც დაზიანებული გვაქვს და დავიჭიროთ ცოტა ხანი. ცოტა ხანი რა, სანამ კარგად გამოდის ორთქლი. აი ესე. აი ესე დავიჭიროთ, დავატრიალოთ კარგად. ესე კარგად დავატრიალოთ. აბა ვნახოთ შედეგი. შეხედეთ. ახალივითაა. შეხედეთ. არაფერი დაზიანება აღარ არის. ანუ გაანახლა რა. აი ესეთ life hacks მივაგენი დღეს და გიზიარებთ თქვენ. გამოიყენეთ. მე უკვე ავადგინე ჩემი ყველა ჯოხი, რომელსაც აქვს ეს ევა მასალა. აბა წარმატებები.